როგორ იყოფენ ადამიანები და ფუტკრები თაფლის მოსავალს. თეთი ბერაიას და ზაზა შუკვანის რეპორტაჟში თქვენ ნახავთ კლდეზე მიმაგრებულ ქართულ ტრადიციულ სკებს, რომლებსაც მაღალმთიან აჭარაში, შუახევის რაიონის სოფელ თიძინიძეებში დღემდე იყენებენ და მას ჯარა ჰქვია. ეს მეთოდი ფუტკრის მოშინაურების ერთ-ერთი უძველესი გზაა. ჯარას იგივე სკას გრძელი მორისგან ამზადებენ, შემდეგ კი კაცებლებისგან დასაცავად კლდეზე ამაგრებენ. ახალკვირაში თქვენ ახლა ნახავთ ველური ბუნებისა და ადამიანის თანაცხოვრების იდეალურ მაგალითს. კლდეზე მიმაგრებულ ხეებზე დაწყობილი ესერთი შეხედვით დიდი ზომის მორები ფუტკრის ტრადიციული ქართული სკებია. ზემო აჭარაში ჯერ კიდევ შემორჩენილ ასეთ სკას ჯარას ეძახიან. სკები აქ დაახლოებით 50 წლის წინ აბაშიძეებს დაუდგამთ. ციცაბო კლდის ძირში, სადაც ჩასვლა თოკებითაა შესაძლებელი. როგორც მეფუტკრამ გითხრა, წელს ისინი უმოსავლო დარჩა. თუმცა სოფელში ეს მხოლოდ ერთადერთი ადგილი არ არის, სადაც მათი ფუტკარი კლდეში სახლობს. ფუტკრის საძებნელად მთის ასეთ ციცაბო კალთაზე აქამდე არ მივლია. ცოტა სარისკო მარშრუტი. დაახლოებით 45 წუთის შემდეგ მივადექით, როგორც თავად ეძახიან კლდის ბოგას, ანუ კლდეში მოწყობილ ადგილს, სადაც ჯარას აწყობენ. დაახლოებით ეს არის 30 წლის მაინც იქნება. დათვია მეტი და შეზე აღარ აჩერებს გას. აგდებს ის და ვირჩიეს კლდეზე გაკეთება, რომ დათვი ვერ არის. მამაცემა თავი მარტო გააკეთა რა. გამოჭრილია კლდეები, ედეგით და ჩაქუჩით. სკათი მოტანილი გვაქვს შორედან. ნახევარ, ჯარის ნახევარს. ზრუქში მოვიგიდავით და მოვიდანით ამოდინა თავამა. დიდი ჯაფაა ჩადებული აქ. ასესროლად სახელდახელო კიბე, ანუ ღაჯა სჭირდება, რომელსაც აქ მთიან აჭარაში ხშირად იყენებენ. ეში უკეთესია თაფლიც, გემრიელია. ფუტკარას შორს წასვლა არ უწევს იალაღზე, ადგილზეა. ადრე უფრო მეტი იყო. ახლა დავადება რაღაცა შემოვიდა, ნაკლებია. აღარ არის. სკის, ანუ ჯარას გახსნას თავისი სახელი აქვს. ჯარას ხილვა. თუმცა რატომ ქვიან პროცესს ასე, ვერ დავადგინეთ. წელიწადში ერთჯერ იხილება ეს ჯარები. უფრო მეტად გაზაფხული პირას ხილავთ. მთელი ზამთარი სიცივეა და გაზაფხული პირას ხილავთ თავს. ჯარის ხილვა როგორ მაინც ვერ რაგორად რას ნიშნავს ჯარის ხილვა? ამას ჯარის ხილვა არის, ამას ეწოდება სკას ქვია ჯარა, ამ სკას. სკას ეწოდება ჯარა და აი იმიტომ ქვია ჯარის ხილვა. სხვა დანარჩენია დაიცა. ящикივით ჩარჩვები არ არის ჩაწყობილი. ეს თვითონ ფუტკარი ამზადებს სუფთა ფაჭას, რომელიც არ არის ნაყიდი. თვითონ არის ამზადები. მოსავალი უკვე აიღეს, ამიტომ ჯარას ნაწილი ცარიელია. ფიჭით სავსე მეორე ნაწილის ნახვა გაგუკვირდა. მიზეზი მეფუტკრამ აგვიხსნა. წინა მხარი არის ფუტკრისა, რომელიც ჩვენ არასდროს არ ხილავთ, მითია და შუას აქეთ არის ჩვენთვის ამზადებული თაფლი. ფუტკარს ვუტოვებთ, რომ გაიზამთროს ზამთარი. დიდი მადლობა სკავრომ იხილე და შემდეგში ორი ამდენი დახილავს რა ვიცი. ჯარას დასამზადებლად ცაცხვრის ხე ირჩევა. მორები ტყეშივე იჭრება და უხეშად მუშავდება. დანარჩენს კი ოჯახის უფროსი ადგილზე აკეთებს. ბაბუა ჩემიდან დაწყებული ამას აკეთებდა და ახლა ეს თავიდან სულ იქნება არ ვიცი და
როგორც აკეთებდა, ისე გავაკეთებდა და ნახეს არჩევ. ცაცხვი. უმეტესად ჰემ სულუკია, ჰემ კარგი სუნი აქვს და ადვილი მოსახმარია, ყველაფერი გუზით ვინაც და ჩვენთ ვინაც. აკეთებდა და უვლიდა წლების განმავლობაში. დღეს სოფელში მხოლოდ ერთადერთია, ვინც მეფუტკრეობისთვის ჯარას ამზადებს და იყენებს. ეს მაინტერესებს, გესმის? მიყვარს ამაზე მუშაობა, მაინტერესებს და ამით მას ვიჯებით, მაგრამ ახლა უყურებდა, ახლა კაცი არ უყურებს ამას. რომ ამიაქს ყურადღებას ამასთან არ გეყოლება ისე. დეიხოც ისინი არ იქნება. ხილევდის კაცთან თაფლი ბოლათი. როგორც თოვლი იქნება მოაინფრათ. ახლა საჭმელი არ არის იმ დონეზე მინდა. ენა მოხდება ბოლოს არ ვიცი. ის კლდის ბოგა, რომელთან მიახლოება ჩვენ ვერ შევძელით, სწორედ მისი გაკეთებულია. ყველაფერი მარტომ საკუთარი ხელებით შეძლო, თუმცა იქ ჩასვლას დღეს უკვე ვეღარ ახერხებს. მარტო გაკეთებული მაგის კილი, მარტო. აბა ის თოკი მე უმბევდი თოქსა. ხაჯაჯუძახით აგერ არის ტოტებიანი. იმას იმფერ გავაკეთებდი და მემრე დაუდგებოდი და მემრე რეის მიუყვებოდი. შიში არ მქონდა მაგას მე ჩამოარვია ახალგაზრდობა იმპერია და ხა ახლა ჩასვლა მენატრება მოულა მინდა მაგრამ ვერ შევა არ მაქვს ხის ჯოხით ჯარა შუაზე გაყოფის პრინციპს კიდევ ერთხელ გვიხსნის, რადგან სწორედ ის ამაგრებს გამყოფხას ფუტკრისა და ადამიანის წელ მოსავალს შორის. ადამიანის თვალი აფერია ისი ხარბია. ილა მეტი უნდა იმას არ უყურებს მე იქით აკლდება თუ არა ისინი გეიფიქრო. ფუტკარზე უნდა იფიქრა? ფუტკარზე ნეიფიქრო, მაგე თუ შენდი დააკელ ჭამა და სმა მაგას არ შეიძლება მაგ ვერი არსებობს. ჯარა და კლდეში მოწყობილი სახელდახელო ბოგები უკვე იშვიათობა. თუმცა სოფელ კიძინძეებში ზღვის დონიდან 1100 მეტრზე მის შენარჩუნებას მაინც ცდილობენ.